დღეს ვუტუმრობთ ადამიანს, რომელმაც ხატვა 2 წლის ასაკში დაიწყო პირველი პერსონალური გამოფენა 6 წლის ასაკში ჰქონდა, ხოლო 12 წლის ასაკში მას ამოუცნობი ფენომენის სტატუსი მიანიჭეს და ამ სტატუს დღემდე ატარებს. ალბათ მივხვდით, დღეს ჩვენი სტუმარია ქალბატონი რუსუდან ფეტვიაშვილი. საღამშვიდობისა ქალბატონ რუსუდან, ძალიან მიხარია, რომ მომეცა შესაძლებლობა თქვენთან სტუმრობის აი ამ საოცარ გარემოში და დაუჯერებელია, როდესაც ვფიქრობ, რომ ამ შედევრებს საფუძველი ჩაეყარა 2 წლის ასაკში. ვინ აღმოაჩინა ის, რომ 2 წლის ბავშვს ჰქონდა მხატვრობის განსაკუთრებული ნიჭი? მოგესალმებით, ყველას ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა წარდგენისთვის, თბილი წარდგენისთვის. წლის 10 თვის ვიყავ, პირველი ნახატი ჩემი ძმა დაიბადა და მაშინ მისი პორტრეტი გავაკეთე დედაჩემ სახლში შენახული. სინამდვილეში მამაჩემი იყო მოქანდაკე და ასე ვთქვათ, აი პირველივე დღეებიდან როგორც კი დავიწყე, ასე ვთქვათ, ხელში ფანქრის დაჭერა, როგორც კი ვისწავლე და ეს იყო აი სადაც დაახლოებით 2 წლის ასაკი, მაგის შემდეგ მამა რაგებდა სულ ასე ვთქვათ ქაღალდი მასალები და პირველი ასე მამაჩემის გარდა ვინც იყო პირველი, ვინც ასე ვთქვათ აი გამოფენებზე გაიტანა 4 წლის ასაკში უკვე. პირველი პერსონალური გამოფენა მართალია 6 წლის ასაკში იყო ელენე ახვლედიანმა გახსნა. მაგრამ მანამდე 4 წლის ასაკში იყო საფრანგეთში და ამერიკაშიც და ესენი იყვნენ, ვინც ეს აღმოაჩინა პრინციპში. მამაჩემის ახლობლები იყვნენ. ავთოკუხიანიძე ბავშვთა ხელოვნების გალერეის დირექტორი იყო და თენგიზ მირზაშვილი მხატვარი. ძალიან ხშირად იყო ჩვენ და სტუმრად სახლში და ნუ ესე იგი თენგიზს ძალიან უყვარდა ეს ბავშვების მხატვრობა და რაღაც იყო ძალიან სხვანაირი მიდგომა ჰქონდა, სხვა შორის არჩეულებრივი ადამიანი იყო. აი ეს აქედან დაიწყო უკვე, რა თენგიზმა და ავთომ მამაჩემს უთხეს, რომ მოდი პერსონალური გამოფენა გავაკეთოთ. დიდი, იმიტომ ძალიან ბევრი ნამუშევარი მქონდა, დიდი ფორმატები, ურთულესი კომპოზიციები თავისი ისტორიებით და მოდი გავაკეთოთ გამოფენა და გააკეთეს. მართლა 6 წელს ვიყავი, ბავშვთა ხელოვნების გალერეა იყო მაშინ ფილარმონიის ბოლო სართულზე, დიდი ტერიტორია ჰქონდა. ძალიან დიდი გალერეა იყო სხვა შორის საკმაოდ და ეს ძალიან ისეთ თბილად და მომახსოვრდა, ისეთი ძალიან ნათელი დღე იყო ჩემთვის. ბევრი ახლობლები იყო, კაბამეც ვა პირველად. პირველად როგორ ძირითადად შარვლით დავრგვა. გახსოვთ ეგ განწყობა? აი ეს ამდენი ხალხი რომ მოვიდა გამოფენაზე. კი, მახსოვს ძალიან, ძალიან ბევრი ხალხი იყო, წრეში ვიდექი. და რაც ჩემს ზაბედნიერება იყო, მეც ვარდისფერი კაბა. და გაშლილი თმა მქონდა და დავარცხნილი გძელი წელამდე და ну ჩემი თავი მეგონა ძალიან ლამაზი და ზოგადად უფრო ხშირად ვხმარობდი შარვალს, იმიტომ რომ ჩვენ კერძო სახლი ქონდა და დაძმები ხეებზე დავხტოდით ხიდან ხეზე, რაღაცა ძალიან ველური ცხოვრებით ესე ვთქვა. ძალიან აქტიური ბავშვები ვიყავით და კაბა ფაქტორად იშვიათად მეცვა. და ნუ ძალიან მიხაროდა რომ მაცვია კაბა, რაღაც ისეთი ვარდისფერი ესეთი რაღაცა. მოკეთ, კარგად მახსენდება ამ პერიოდი. სდიმა. აი ესე არის 7-8 წლის ასაკში გაკეთებული ნამუშევრები, რომელიც ფაქტიურად საფრანგეთში სამყოფია და ყველგან ეს აი ბავშვები მასწავლებელი ზის ბავშვების სკოლაში უსმენენ. ანუ ეს არის ყოფითი თემები. ამას ვეძახდი ისე ხატვას. ანუ არასერიოზული ხატვა იყო ეს ჩემთვის. სიამდვილეში მე ვიცოდი რომ თავისუფალი ადგილი არ არსებობს. ისე ვთქვათ, სივრცე კი არა ჩვენ შორს ვარ, სიამდვილეში სივრცე პირობითია, ეს არის სუნთლად სავსე. და ამიტომ ჩემი ყველა ნამუშევარი იყო შევსებული.
بورت اباق اسیکاتیس مدومی چی دلی مدومه دیگه ولی ناموشورش بکتیاد گرده قبیتی ناموشور بسای قبیتی تمه بیم کنه خون باشوش تان میگرده ای باشو بی سکولاشی میدیز ایکسی شونی تو زدکشی را کته بولی مام اسمی قبض شویل بی سکولاشی باشو بی مدیان سکولی ده نیست مام زالیم نشولا دیده منی قول تو چه بودی سیم تارو اصطیر ده بوده چه بودی سوشیش رو بازدن تاوی سپلی بازدن تلیری بازدن مام چه میگو ابسولوتور تاوی سپلی دامین ترستاوری او زن کتیلی ეს ხუთი წლის ვიყავი აქ. ექვსი ხვდებოდი სადღეს დაახლოებით. ეს არის ეს მამაჩემის პროტოტიპი იყო ყველგან. ეს მამაჩემი იყო ძალიან ღონიერი და ძლიერი და ეს იყო ჩემს დიდი თავისუფლების ასე ვთქვათ ძლიერების ისე და ეს სამი გოლიათია და ეს ადამიანები, ეს სამი გოლიათი როგორც მატარებელი, ანუ მიდიო სამს ჩემი ისტორია მქონდა, მას ძალიან მიყვარდა გიჟდებოდი. ასე ვთქვათ, ვითომ მიდიოდნენ ჯუნგლებში, ეს ხალხი ბილეთებს ყიდულობდა, აცოცდებოდა ზედამ გოლიათებს, თავისი ოჯახებით, ბავშვები, ბებიები, ბაბუები. და ეს გოლიათები დაატარებდნენ ჯუნგლებში და ესენი იყო დაცულები, არაფერს აეშრება, არ ელოდათ და თან დასეირნობდნენ და ათვალიერდნენ მსოფლიოს. ასე იყო ჩემი ჩემი ისტორია, გიჟდებოდი ისე ვიყავდა ეს ისტორია. 80 ნახატები მქონდა აი დაახლოებით აი თემაზე გაკეთებული. ეს არის 12 ასაკში გაკეთებული ნამუშევარი. ფაქტურად აი ამითი მთავრდება ბავშვობის ნახატები, შეიძლება ითქვას ამ ასაკში. ეს არის ცისმაცხოვრებლები ზევითკენ, აი თქვათ ანგელოზები, აქ ქრისტეს გვარი და ხატული, მისი ანგელოზები, ანუ კიდე სხვადასხვა რაღაც აი ანგელოზები კიდე აქ ვიღაცეები. ეს არის ბოროტება, რომელიც დაბმული აი ამ რაღაც საგურავებელ იმაზე მიყავ. ეს არის დედამიწის მაცხოვრებლები, ესენი და ესენი ერთად არიან გაერთიანებული დედამიწის და ცისმაცხოვრებლები ანგელოზები და ეს ბოროტება მიყავთ დასასჯელად. აი ეს იყო კონცეფცია ამ ნამუშევრის. ახსენეთ ახლა მამა მოქანდაკე იყო, დედა თუ არ ვწდებით ოჯინების თეატრში. და ჩემი იყო საიტრატორო ნაწილის უფრო ახლოს რომ გაგვაცნოთ თქვენი მშობლები და აქვე მაინტერესებს ესეთი ინფორმაცია მაქვს რომ ვიცი რომ კედლებზე ნახშირითაც ხატავდით. ხო არისო აი მშობლებისგან თქვა აკრძალვა რომ ეს არ შეიძლება. დეჩერ და ამჩები ზოგადად დეჩამი არის მწერალი, თვითონ პოეტი, მთარგმნელი და თავის დროზე თოჯინების თეატრის საიტრატორო ნაწილის გამგე იყო კონკრეტი 20-30 წელი მომგონი. და მამაჩემი მოქანდაკე იყო აკადემიაში ასწავლი და არქიტექტორებს ხატვას და გარდა ამისა მთელ საბჭოთა კავშირში ბევრი ქანდაკეები იდგმებოდა ხეზე კარგად მუშაობდა არაჩვეულებრივად და ძალიან თავისუფალი ხალხი იყო ჩვენთან ახლა ის წეწყობოდა ხომ ეს საღამოობით ეს შაბათ კვირას კვირაში რა ვიცი რამდენჯერმეც წრეულებები სადაც სალონური სტილისაც ზოგი კითხულობდა ლექს ზოგი რაღაც თავის ნაწარმოებს ხო შორს ქარჩხაძეები იყო ხოლმე ჩვენთან ძალიან ხშირად ბატონი ჯემალის ოჯახი ძალიან ახლობლები იყვნენ და რა ვიცი ბევრი სხვა და შორს ბევრი ძალიან და რა ძალიან ისე კარგად მახსენდება ეს ყველაფერი ძალიან დიდი თავისუფლება იყო პირიქით არაფერზე შეზღუდვა ბავშვებს არ ქონდა აბსოლუტურად არავინ არ უფრთხილდებოდა არაფერს არც ავეჯს არც ისეთი რემონტიც არ იყო განსაკუთრებული რომ ვთქვათ რაღაც გაფრთხილება დასჭირდებოდა სინამდვილეში მაგრამ ნუ კედლებზე ვხატავდით ჭერზე სადაც გვინდა ყველგან მახსოვს 7 წელს ვიყავი პირველად თუ 6 წელს მაგიდა დიდი მაგიდა და იყო ჩვენი უზარმაზარი იმ მაგიდაზე კიდე მაგიდა იდგა და მე ეს კამი და ისე მთელი კედლები მქონდა მოხატული ნახშირით. ოღონდ სერიოზული იყო პანო იყო გაკეთებული თავისი შინაარსებით და ყველაფრით. კი ეს ეგ თავისუფლება ჩვენ ბავშვებს ყოველას გქონდა ჩემს დაძმებსაც, ჩემს ჩვენი დაძმები ახსენეთ რამდენჯერმე თუ არ ვწდები ხუთი დედმამიშვილი ხართ. უფრო ახლოს რო გაგვაცნოთ ისინი. და ჩემი უმცროსი და სალომე, ახლა ჩემ ერთად ვმუშაობთ შარფებზე, არის დიზაინერი, მხატვარ დიზაინერი. შემდეგი და არის ქსოვილები აქვს დამთავრებული აკადემიაში და ილუსტრაციებზე მუშაობდა მერე. ჩემი უმცროსი ძმა დიმიტრი მოქანდაკე არის და ერთად გვაქვს ბევრი ნამუშევრები, ასე ვთქვათ, კოლაბორაციაში ვართ ერთად. ასე ვთქვათ, ლუქსემბურგში, პარიზში, საქართველოშიც ბევრი ნამუშევარი, ანუ ხანხეზე, ხან შამოძე იხატება, იჭრება, მე მოოქროვილი შედება ზედაპირ, ძალიან ბევრი ნამუშევარი გვაქვს ერთად გაკეთებული. ჩემი ძმა გიორგია ერთადერთი, რომელიც არ არის არ წაყვა მხატვრობას, ეკონომისტია ის ასე ვთქვათ, მაგრამ ბავშვობაში ლექსებს წერდა, ის ის ფანტასტიურს. ქალბატონ რუსუდან ძალიან თავმდაბალი ადამიანი ხართ. მიუხედავად აი ამ სოფლიო აღიარებისა რაც გაქვთ, რაღაცნაირად დღემდე ყველა აღნიშნავს ამ თქვენს თავმდაბლობას.
მადლობა. სკოლის პერიოდშიც ალბათ ესეთივე თავმდაბალი იქნებოდით. სკოლის პერიოდი რა მახსოვს? მახსოვს ის რომ აი, საკმაოდ გამორჩეული ბავშვი იყავით, ხო, იმ სკოლის პერიოდში? კი, მაგრამ ვცდილობდი რომ არ ყოფილიყო ეს შესამჩნევი, იმიტომ რომ ძალაუნებურად მაშინ განსაკუთრებით ასე ვთქვათ, ყურადღების ცენტრში ვიყავი მაგ პერიოდში, ბავშვობის პერიოდში. ძალიან ხშირად მიწევდა გაზეთა, ძალიან ბევრი გამოფენები იყო საზოგადოებრივ და თბილისის და ისედაც აი ჟურნალ-გაზეთები, ტელევიზია, ძალიან ყურადღების ცენტრში ვიყავი განსაკუთრებით მაშინ. და ნუ მქონდა ხოლმე პრობლემა ის, რომ ძალიან ბევრს ვაცდენდი და მე მიწევდა ხოლმე, თან სწავლობდი კარგად, იმიტომ რომ საშადარ შემეძლო რომ ვთქვათ, მივსულიყავი და მომემიზეზებინა ის, ვთქვათ, აი მართლა თვეები იყო ხოლმე ვაცდენდი და მე ვიჯექი ხოლმე ტელეგრამები, ვთქვათ, წიგნები მედოდა. მეცადინეობდი. ცდილობდი დავწეოდი მასალას. მამიჩემ სულ შენიშვნას ვაძლევდა ხოლმე, რომ მათემატიკოს ხوار გინდა გამოვყიდო, შულ რატო იღამებ დილის 5 საათამდე არა უშავს წადი და დაეწევით ნელ-ნელა მასალას, მაგრამ მე თვითონ არ შემეძლო ხოლმე. ძალიან შეკრული, ძალიან ბევრი მეგობრები ყავდა, არანაირად არ იგრძნობოდა არც ჩემთვის და არც იმათვის, არაფერი დისკომფორტი არ იყო მაგ ხოლმე. ჩემთვის იყო დისკომფორტი უბრალოდ ის, რომ როდესაც ვთქვათ, მასწავლებლები რაღაც ყურადღებას ან ვიღაცა მაქებდა და ვთქვათ, ჩემს გვერდზე ჩემი ვთქვათ, ჩემი თანატოლი ბავშვი იდგა, ეგ დისკომფორტი მქონდა ხოლმე, რომ ვთქვათ, უხერხულ მდგომარეობაში არ აღმოჩენილიყო არც ის და არც მე. სულოს დავყავდეთ, мама ჩემი სპორტსმენი იყო ძალიან თანდეგოსანი, ყველაფერში რეგბის კაპიტანი იყო 15 წელი ლოკომოტივის, იყო წყალბურთელი და ნუ ყველაფერში თანდეგები ქონდა, ჭიდა, უბრალოდ ყველაფერში, ფაქტობრივად ყველაფერში თითქმის მოსინჯული ქონდა თავისთავად და ნუ თუ ცდილობდი სპორტულად გვეცხოვრა ჩვენს ბავშვებსაც და ყოველ შაბათ-კვირას ზურგჩანთებს მოვიკიდებდით და იზოლებული მე არ მიყვარს ხოლმე. ლაშქრობაში დადიოდი. ლაშქრობებში დავდიოდი და მე ძალიან ვიღლებოდი ხოლმე, არ მიყვარდა, მე ჩემს სახში ჩემს მე მუშაო. მაგრამ არ გვაძლევდა ხოლმე მაგის საშუალებას, აი სპორტული ცხოვრება მნიშვნელოვნად მიაჩნდა ძალიან და რა ვიცი, ეს კარგად მახსენდება ეხლა სამაგიეროდ, ძალიან კარგად მახსენდება და ეხლა მე თვითონ ძალიან მიყვარს გაასულა ბუნებაში და ხვდები რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ბავშვმა არ იცის თავისი ქვეყანა და ეს ქვეყანა აი რაღაცა მთით, ბარით, რაღაცა ამით ყველაფერი თუ არ შეიგრძენი, როგორ უნდა გიყვარდეს აი საქართველო, როგორ უნდა აღიქვა ის, რა აღიქვა მაიმ ზუსტად აი ბუნებით, აი შენი იქ სოფლებით, რაღაცა ძველი მთიანი ადგილებით და ძალიან ბევრი სილამაზეა და ეს რაღაცა ვფიქრობ, რომ ეს ის რა თქვა, ჩვენ ყველა ძალიან გვყვარს ახლა საქართველოს, ძალიან გულშემატკივრები ვართ და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი ქვეყანა იყოს წარმატებული, ასე თქვა, თავისუფალი, ძლიერი და ყველაფერში ხელი მოემართოს და ჩვენ ამას ძალიან ისე მტკინულად გავს. ეს იმიტომ რომ მე ვფიქრობ, მამაჩემს მუდმივად გავყავდით და გვათვალიერებინებ და ქვეყანას. აი ეს არის ჩემი სამშაო თახი. ეს არის ერთ-ერთი სუსუსუსუ პირველი გამოფენა რომ ქონდა პარიზში. მე 12 წელს ვიყავი მაშინ. ეს არის პირველი კატალოგი, რომელიც გამოიყენა Le Monde de Fantastique de Russico. ეს არის კიდე მეფხვისწყალოსნის მარკა გამოვიდა საიუბილეო 800 წელთან დაკავშირებით. მეფხვისწყალოსნის ილუსტრაცია. მე მგონი ეს იყო ერთ-ერთი პირველი გამორჩეული პროექტი და თუ არ ვცდები 16 წლის ასაკში დაიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, აი რო გაიხსენოთ ეს პერიოდი. ეს პირველად ეს თვითონ ამ თემაზე ეს თემა ჩამოყალიბდა. მე ვიყავი 12 წლის პარიზში ხო და გამოფენა. ბევრ ქალაქებში მოგზაურ ამ გამოფენამ, ბოლოს სენტიორში რაღაც პრესკონფერენცია მოეწყო, ქალაქის მერმა მოეწყო და პომპიდუს ცენტრშიც იყო, მაგრამ მე იქ არ დავსწრები ვარ. უბრალოდ გაზეთებიდან და ჟურნალებიდან ვიცით რომ პომპიდუს ცენტრშიც იყო ეს გამოფენა. და მანდ ის თქვა ჩვენ ჯგუფში იყო ბატონი გასტონ ბუაჩიძე, რომელსაც თარგმნა ეს 10 წელიწადი თარგმნი და აბაფხის ყავოსანს. და იყვნენ ასე ვთქვათ ურთიერთობა ასე ვთქვათ რაღაცნაირად გავიცანით და გამოფენებზეც იყვნენ, გამომცემლები ქალბატონი ბატონი სიფერები, ეს იყო პუბლიკაციონ ორიენტალის დე ფრანსის გამომცემლობა. და აი მან დაიწყო უკვე ასე ვთქვათ ჯერ არ ქონდა მთავრებული ბატონ გასტონს ამის თარგმნა, რომ აი რომ დამთავრდება რომ აი ილუსტრაციები გააკეთოს რუსუდანმა. მერე მოხდა ისე რომ 16 წელს ვიყავ როცა ეს ხელშეკრულება დაიდო ეს ყველაფერი, მაგრამ მანამდე ის რაღაც მოხდა რომ რუსებს უნდა რომ თავიანთი ხატვარი ჩაერთოთ რა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი იყო და ნუ საქართველოს ესე ვთქვათ გვერდის ავლით უნდა მაგის გაკეთება.
და მოითხოვეს რომ რუსი მხატვარი გჭირდება და ფრანგება კატეგორიული არ ეთქვა სიფერე, მაგრამ ან რუსუდან იქნება მხატვარი, ან საერთოდ არა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ვიზუალური მხარე ყდისა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ძლიერი და ძალიან საინტერესო რომ თქვათ გამოირჩეს, იმიტომ რომ თუ ადამიანი არ იცნობს ნაწარმოებს, რომ მიიზიდოს ვიზუალურად. ყდამდან უკვე ძალიან დიდი ესე თქვა ტკიცებულებების და იმის საფუძველზე მე ესე თქვა მოიპოვეს ის უფლება რომ თქვა მე გამეკეთებინა ეს ილუსტრაციები. თუმცა გადახდა მე ამ ჰონორარების და ყველაფერს, თქო, და მოხდა რუსეთის გავლი და შემდეგ მოვიდა მინიმალური რუბლები, ასე თქვა. და რაღაც მოკეთე ეს ყველაფერი პრობლემა იყო მაშინ, რა თქმა უნდა. შემდეგ ბავშვი ვიყავი და ეს ჩემს სულ ერთი იყო. და რამდენი ხანი იმუშავეთ ამ ილუსტრაციებზე? ვიმუშავე 2 წელიწადი დაახლოებით მუშაობდი. 2016-დან 18 წლამდე. და ასე თქვა გავაკეთე, აღარ მოს 27 სრულყოფილი ილუსტრაცია იყო, თითო ილუსტრაცია იყო თითო თავის შინაარსი, თავის სიმბოლოები და ყველაფერი დატვირთულობები და კიდე იყო მე მგონი თითო თავის სავსარდ ბოლოსართები, როგორც სხვადასხვა სავსარდ ბოლოსართები და ისე კარგად დაემთხო რომ ეს პერიოდი ჩემს ვებხისტყაოსან იყო ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი, ეს იყო ჩემთვის რაც ქვია წყარო, აი ყველანაირი იდეის ალანა რაღაც საყდენივით იყო სხვადასხვა, იმიტომ რომ იყო ულამაზესი, წობა თვითონ, აი რაღაც მუსიკასავით ხო არის თვითონ წობამ და არა მარტო ფილოსოფია, აი ფერადოვნება, სივრცე, იმდენი რაღაც ის იმდენი ისე დიდი სივრცე ქონდა ამ ნაწარმოებს. შინაარსის გარდა, შინაარსი თქვა შეიძლება იყოს თქვა რაღაცნაირად მაინც ისეთი რა რომელიც ну, შეიძლება ითქვას, რომ ну, тривиалური შეიძლება ცოტათი. Ну, მარტო შინაარსი რა ვიყოთ, მაგრამ ეს შინაარსი იყო იმდენად, ასე ვთქვათ, დახუნძლული ამ სივრცით, ამ სილამაზით, ამ რაღაცა საოცარი ცოდნით, ამ ფილოსოფიური რაღაცა, ასე ვთქვათ, მიმოხილვით, რომ ეს იყო ულამაზესი ნაწარმოები და ეს იყო ძალიან დიდი წყარო ჩემი იდეების. машин რა და უცნაურად ამ ფაქტურად ძალიან ბევრი რაღაცები უცოდი ზეპირად საზეპირობისაც ქონდა მაშინ მე კლასში ეს მაგრამ მანამდეც ვკითხლობდი მანამდეც ვიცოდე სიამოვნება იყო ეს ჩემთვის ხოლმე ხოლმე ამაზე მუშაობა ძალიან დიდი და ძალიან პასუხისგებლობა თუმცა კი მაგას აქვს ჩემ პასუხისგებლობას ვერ გძნობდი და ძალიან თავისუფლად მუშაობდი ეხლა უფრო გამიჭირდებოდა თქვა და უფრო პასუხისგებლობით მოვეკიდებოდი ეხლა ამას აქვს ვიდრე მე მაშინ ძალიან თავისუფლად მიუდექი აყო როგორც ჩაულებრივად მივიღე ეს ყველაფერი, რომ აი რატომაც არა, მიყვარს, მუშაობ და ძალიან ძალიან ახლობელი თემა იყო ეს ჩემთვის. აზერ პარიში გამოცემული ვებხისტყაოსანი 99 წელს გამოვიდა ეს ნახატი, ეს ვებხისტყაოსანი. თვითონ შოთა რუსთაველი ვინც გაკეთეს, ბაბუაჩემის ის ქონა აღებული პროტოტიპი, ანუ გარეგნობა ძალიან ლამაზი კაცი იყო. ჩვენი თაობა ბაბუაჩას სპირდონ აბრამიშვილს ისინი წინაპრები იყვნენ მისი სასულიერო პირები და იყო ძალიან მაღალი, ძალიან ხარბაჭიანი, ძალიან ლამაზი კაცი იყო რა. აი ეს სერი ვებხისტყაოსანი რომელიც მისი პროდუქტებით გავაკეთებ აქტიურად. თავისთავად ეგრე გამოვიდა. ეს არის თინათინის გამეფება, რომელიც ერთი წვერი ფუნჯით იყო სუსტად დახატული უწვრლესი ხაზებით. უწვრლესი ის არის გრაფიკული ნამუშევარი. სერვე ტარიელის დამტირალი წყლის აპერსა. ასმათის ტარიელის და ხვარაზმშას მეფის ურთიერთობები აქ როდესაც იმაში არის გამოქვაბულში ეს ტარიელი და ასმათი ასევე сахарებაზე იმუშავეთ და ვიცი რომ თქვენთვის იყო ძალიან საინტერესო сахарებაზე მუშაობა და მაინტერესებს კიდევ რომელ პერიოდს და რომელ ნამუშევრებს გამოყოფთ თქვენ сахарებაზე მუშაობაზე მინდა ერთი გამოყო ის რომ ეს დაემთხვა ზუსტად იმ პერიოდს აი როდესაც იყო ჩვენთან კრიზისი ძალიან საქართველოსში 90-იანი ხო ეს სამოქალაქო ომი იყო მიწურული უკვე და ნუ ფაქტურად გამომშრეტილები ვიყავით ენერგიისგანაც ფსიქოლოგიურად ძალიან და აი მაშინ მოხდა მის მოწესზე მაშინ შეომთავაზა сахарებაზე მუშაობა მე პირადად გავაკეთე მათეს сахарების მინიატურები რაც ძალიან ბევრი მინიატურა იყო და საზედაო ასოები, თავსართ ბოლოსართები და ძალიან საინტერესო იყო სამუშაო და ერთ დღეში გავუკეთე ყველა საზედაო ასო მის უწინესობას და მითხრა შეზამზადებელი სამუშაოს გარეშე შეგვიძლია იმ დაიწყო პირდაპირ რეტრატზე მუშაობა, იმიტომ რომ როგორც წესი როგორ კეთდებოდა იცით ამაზე მუშაობა ჯერ იხატებოდა ცალკე ქაღალდზე, მერე ეს ქაღალდი გადადიოდა მეტრატზე, სხვა მხატვრები ესე მუშაობდნენ უმეტესობა და მე მითხრა რომ მე ეს არ შემეძლო, იმიტომ რომ მე პირდაპირ უშუალოდ მუშაობ და უშუალო კონტაქტი მაქვს
და იწოდა უწმინდეს მაეს ყველაფერი და მითხრა შენ პირდაპირ შეგვიძლია იმუშაო. ანუ შესამზადებელი სამუშაოების გარეშე. და მაშინ ისე დაემთხვა ისევ როგორც ვეფხისტყაოსეს დაემთხვა. ის ორი წელიწადი ამ ზუსტად ამ კრიზისის გამო მარტო სახარება ბიბლიას და მოციქულთა საქმეებს კითხულობდი და მოციქულთა ეპისტოლებს. და ძალიან ზედი თემა იყო ჩემთვის, ეს ძალიან ახლობელი თემა იყო ზუსტად, ანუ ამ თემაში ვიყავი. და ისე უცნაურად მოხდა, რომ აი მაშინ მოხდა ზუსტად აი ამის შემოთავაზება. და სამი წელიწადი ვიმუშავე, ძალიან დიდი გარდატეხის პერიოდი იყო ეს ჩემთვის, რომ ძალების გამიყავი აბსოლუტურად დაცლილი, აი ამ სამოქალაქო ომების, საქართველოს ის გაჭირვება რომ იყო, ის რომ ყველას უჭირდა, ის რომ ჩავარდნა იყო ჩვენს ქვეყანაში და ეს გახლეჩილობა, ეს საშინელი მდგომარეობა იყო, ეს ჩემს იყო ძალიან დიდი სტრესი ისე როგორც ყველასთვის. მაგრამ ნუ მე ძალიან ძიმედ გადავიტანე. და აი ზუსტად აი ეს მომეხმარა, მაშინ ამოსუნთქვა, ამოვისუნთქე, გავძლიერდი, როიტყვენ ავისხი, აბჯარი და გავაგრძელე ცხოვრება. სიმართლე რომ ითქვას, დაახლოებით ხატვის პროცესი, დაახლოებით ძილბურანის პროცესი უთანაბრდება, კონცენტრაცია ხდება და შაღრმავება საკუთარ თავში. გარინდება, აი გარინდება, ზუსტად ისე, გარინდება ხდება. შინაგან ყოველთვის კეთილგანწყობილი მუსიკა მეხმარება, კლასიკურ მუსიკას ვთან ხოლმე ყოველთვის, ან ქართულ ხალხურ სიმღერას თუ არ მიშლის ხელს, ჩაკროლოზე ვგიჟდები ძალიან მეყვარს. ხო და რაღაცა რაღაცნაირად ის ხდება, შემოფარგლა ხდება საკუთარი თავის რა. ფეთქოვანი მეყვარ ძალიან, ინტერესეთია რა, დინამიურია და თან ისეთია, ცოტა ტრაგიკულიც არის და მე რაღაც ძალიან აზია, ძალიან ისეთი გადასულები აქვს რა სასწაული. ვიცნობ მე მხატვრებს, რომლებსაც ძალიან უჭირთ თავიანთი ნამუშევრების გასხვისება. აი არსებობს რაღაცა კონკრეტული ნამუშევრები, რომელზეც ნათქვამი აქვს, რომ აი ამას არასდროს არ გავასხვისებ. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? გააქვთ ისეთი ნამუშევრები, რომლებსაც ვთქვათ, გითქვამთ, რომ აი ამ ნამუშევრებს არასოდეს არ გავასხვისებ. ყველა ნამუშევარს ვამთავრებ, ვფიქრობ, რომ ეს ყველა, იმიტომ რომ იმდენად ბევრდებ ხოლმე, როგორც ეს ბითუმეტეს თუ მრავალფიგურიანი ეს ნამუშევარი, იმდენად დიდი ამ მთელი ჩემი სამხედველობა, მთელი ჩემი სიყვარული, თქვათ, აი რასაც როგორც აღვიქვა, მე ფერები, ანუ იმდენად ბევრად, იმდენად ვიხარჯები, რომ გონია ხოლმე შეوارა ეს და ეს ჩემთან. მაგრამ მე გადის დრო უკვე და ხედავ რომ ადამიანი ვისაც უნდა რომ ეს ნამუშევარი ქონდეს, იმასაც ისევე მოსწონს, როგორც მე მომწონს და როგორც მე მიყვარს და ამიტომაც ვფიქრობ ხოლმე, რომ ისიც ესე მოვლის, მთელი ჩემი პრობლემა ერთადერთი რა არის, ის კი არა რომ ვიღაცას ჩემი ნამუშევარი არ ქონდეს, ის რომ ის ნამუშევარს მოუაროს, გაუფრთხილდეს, რომ არაფერი არ დაემართოს იმ ნამუშევარს. აი შეგირჩევია, ეგ არის ჩემი პრობლემა სინამდვილეში. შეგირჩევიათ, აი მოსულა ადამიანი დაგინახავთ და თქვათ არ მოგდომებიათ, რომ ამ ადამიანმა იყიდოს თქვენი ნამუშევარი. ან თქვათ გაგჩენიათ სურვილი, რომ თქვათ გინდათ, რომ თქვათ ვიღაცა კონკრეტულ ადამიანებს ქონდეთ თქვენი ნამუშევარი, იმიტომ რომ გიფიქრიათ, რომ ის ადამიანი ამას თქვათ უფრო მეტად დააფასებს. აი ესეთი შემთხვევა თუ გქონია. რა თქმა უნდა, ხე მეტნაკლებად არსებობს ესეთი სიმპათია, ანტიპათიები, თუმცა კი ცდილობ ხოლმე რა ამან არასდროს არ არის თქვათ გავლენა არ მოქმედოს ჩემზე, იმიტომ რომ ეს ფაქტორი განკითხვას უდრის, რა შენ სულაც შეიძლება შენ არ მოგწონს ეს ადამიანი ან პირიქით, მაგრამ შეიძლება შენ ძალიან ღირსეული ადამიანი და შენ უბრალოდ შენს ტალღას არ დაემთხვა იმ წუთში. ამიტომაც ვცდილობ ხოლმე რომ ამ ეს არ იყოს ჩემი ესე ვთქვათ მამოძრავებელი, ანუ განწყობას მაინც არ იქმნით. განწყობას ვცდილობ ხოლმე რომ არასდროს არავისზე არ ქონდეს ესე ვთქვათ უარყოფითი განწყობა. დადებით კიდე რა უშო, დადებით არავის არ დააზიანებს. შენ თუ ადამიანი მოგწონს, იმას პირიქით ახლა ის და ის კეთილგანწყობელი ხარ, იმას მხოლოდ სიკეთე მოსდი შენგან და რომ თუ შენ ანტიპათიით ხარ ადამიანის მიმართ განწყობილი, ამ შემთხვევაში შენ თავსაც აზიანებ და მასაც შეიძლება რაღაცა დისკომფორტი შეგქონდეს. ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ არ ჩემი თავს არ შეუქმნა დისკომფორტი და არ სხვას. ვცდილობ რომ ეს ჩემ თავში ესე თქვათ არ გავაღვივო ეს მომენტი რა, მოკლედ რომ თქვათ. თქვენს მეუღლეზე უნდა გკითხოთ. თეატრში გაიცანით თუ არ ვცდები, როდესაც იყავით 16 წლის. კი. იყო ეს ერთი ნახვით შეყვარება. ჩემი მხრიდან კი. აი რომ მომიყვა. ჩემი მხრიდან ერთი ნახვით შეყვარება იყო, ნაცვლად. მე დეჩემ იყო საიტარტორ ნატელის გამგე და თემური რუსულ ჯოში მუშაობდა მაშინ და
تادكاودن أخال إنه أم تفرب دا ماشين ردا سكودا كاموسا شو بيسبكتا كاموسا شو بيسبكتا كلكونا تي مازم مشاوفدن دا ماشين رات ماشين في قارم يسولي كرا ماشين رقص مخصوص ترى داوي نخ ميمتامشوا كم تيز ميخطرو إس أمازو كاتسيا دامين تدا ميت سرق زي أرسا وس رقص كداوي نخ إس ميبكر دا سأشتري تاردي شو بيبارو ميباتارا وبيتكلاش شو قاوتان أنا أعرف أن هذا المكان هو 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 أن خودا ماشي داوي نخي كده تر دارو شمو اي داوي نخي ميزگار شمو رگوري آريالي اي تكوت ايش يجي تر تيجنا بي بيوريا گار شمو ايش تكوت وقارس كيتوا ايش تكوت وقارس تيرا وقارس كارجي آمين ده قلا بري چان دارو دارا ايش رو شو خد ده ماشي چه مدت زمان جور پسی کرده ایم توت چیه تو میره رخت هر تی تلی شم تو کاوی تن سخای شورس تی دیس خواب باید قط کشی آره باتر سخواب باید قط ماشین چند داد دیدی بیتر مسکولا شیو کاوی دیزی که اونیورسیتی سام اینستیتوت سام داد و برای تا خودت آتی خودت علی قطع سخای با چون شورس نه خانه تری خان خودی تو میره رگر مخته اس رخت تو کنی سیم میره سخای شورس میره شرطی اچی سپتکس کاو دنیک داده چیم تن زم دنچر میکنند میره لادو بردولی مبگر لادو بردولی که میسی کلاس هایی دم یکو برده پس اصلا یک دم پاتیجه تکن چیکوت مگه پدر اگر اکیدا یک دم بده بیست قدر دایی خدا یک دم از دم پاتیجه دا ایم دم بده بیست قیشم ده که میره گاو مدتی لایکی دن اسپانی دن خیلی چه مسولی و قوی پدر چیکو نمیشه گاو پنده از از کارگی ادان کارگر ماسن ده بذار از کلو بری ما که دن دایت آچونی میگو برم من رو بخواید سوم میگو برای بیام دوست دارم ایت الیت کنم دوست دارم ایت زودا درت هات بخواید البته یه قو نبود تر بیگان سکوت را بیت تولیت لبیگان یارت ماستن ارت بله اکسیت الی قو سعی نلر تولی دارو سعوت قبض سعوت قبضی ریانی میتاد ریانی ماتی دار ریانی ماتی اش تن ارا ویندار مدل بود ایم ات را گذار چه بوده دست من ویبتو دیگان از قاتل بود سوم قدر سوم که چه بوده گذار چه بوده نورام نو چه مقرض ده ای ویبتو دی خان کیم ویبتو دی دار خان خانیم خانه بات قوی بوده خانیم از دخانه از مکلیت است که تلگاه دار بود زولاشی شیلی باید کسران در چه قلعه نشده داده دیدم سخن لازم نرمالی است که نپارشی چون میخوام مرد و مرد واقعا تا اصلا میشم دک سویرت هات قوی دک یکشته قوی پارشی میرم اودیودید قلعه نداو دیودید تر قلعه تن دام قوی بودن از تو کات قول تو سیت لیدا چه امتیاز چه امروز گرده قابلی قا مرد آمی اپک تو درس در تا اصلا دستی که چه موسم ده ابسالیتورات تلی چه میخوام بگم میسیت چه ابسالی مسخادامی هنی شش ابسال بدارم چه رده بوده پک تو ات میگو بارد اخلو بلیس قلعه پریگی که چه امتیاز مرتالی سرولیت سرولیت تو تیک ماره بگم میزگرده ابسالیتورات ایم تلی تخوره با خدا ات دا تخوره بس قوایت ابس البته تا ویسی را قطعش تاگون نبیست قارو اکس خام دیا رگوریت سلی با تو کنی دموک ایده بوله با یام خدا ویس میمرت درست تنرت هات ایم میبیت قدر رو تالیان نشون لوانیاری سیستی ایست ایت کد رقت سیست کلابوراتیه برای کل زی ویلی روی بختن مگر درمان سخلت کتیل دو تالیان نشون لوانی چه امتص اش چه امتص پاکت اورد سیلاریس مومنتیم کندم تو ریس کرد چه امتص ساکوتار تاوزه چه امتص گام پنده بزنم شو باي رقت سیست کد ویگات سیست تنرت هتای ایستی و باش رو خیز گلوب بیته کتب رگورت ساکوتار زگاه کتب دیش چه امتص زان تالیان نمیشون لوانی پروژتیاریس اصلا به رگورت چه کد درو تر خرونوگرافیس خرونوگرافی او خلوت این تماری او گر گلشوری چونی دماغ آفشیره بله است که تامشم تواشی شکل تو ساعته بی ساعته بذار اکسکلزور ساعته بذار رو تصویر مشابه ای ساکو تر تا اونا که تصدا ای ویت روی ماشی تن تمور چه اون موقع سو آرد زن ساعته بیده اس اساتیس اگه گونه باید میستویس آغاری آد رو تصویر مشابه بگو دارم ایت که دایره گذا میستویس تر گذا سیما اونه با ای مرتو چه متفکر رو آموزه مشابه ای میستویس تر گذا سیما اونه باس راحت تر تان نشون ساموش او رای پتره ویت روی ماشینو چه ویتیو چه میتلی چه میتلی انرژی ای پتره تیپر بلاتشونه موفق تاوسوده تاوسیس کنه کنسپتیه بیکنه ایش برگز ویل روی بخش
სიყვარულის თემა, ძლიერების თემა, ჰარმონიის თემა. ასევე აი 4-5 საათს ქონდა თავისი კონცეფცია. იყო სიყვარული, იყო უნისექსი, ერთ-ერთი იყო უნისექსი, რომელიც იყო ერთობა. როგორც რაღაც ჰარმონია, ძლიერება, რაღაც ბევრი ისინი ქონდა რა. ძალიან მნიშვნელოვანი პატარ-პატარა ისინი იყო, ესეებივით იყო დაწერილი. თანაც ამავე დროს ყველა წამძღვარებული ქონდა. და ის ასე ვთქვათ, აი ძალიან ვისია მე ამაზე მუშაობით. ანუ ხო არა რაღაცა რომ ეს შენთვის მარტო შენთვის კი არ მუშაობ, ეს საკუთარი მის განწყობის გადმოცემა, საკუთარი ვთქვათ რაღაცა აღქმის გადმოცემა. თუმცა ყველაფერში ეს ჩემი იყო ყველაფერ ჩადებული. მაგრამ აი რაღაცა უნდა ჩავტეულიყავი აი ამ ფორმაში, ვთქვათ იგივე აი ამ ვილევრი ბოხის თეფშებზე, ჭიქებში, აი ქნა მომეთავსებინა საკუთარი თავი რა და ძალიან საინტერესო იყო, ძალიან საინტერესო ჩავთვის. სხვა კოლექციებშია ეს აკვარელებია, რომელებიც ჩემს ძალიან მნიშვნელოვანი აკვარელები იყო. ეს არის განკურნება, ანუ როდესაც წმინდანინო ვიღაცას კურნავს, ანუ ეს როგორც ავტყობობა მიდის, ანუ ეს რაღაც ის თემა იყო რაღაც. აკეთ კერძზე არაფერი არ ჩემ ნამუშევარი. არა, რამდენიმე არა, ხამდაბოვის ნამუშევარია, ის რუსტამ ხამდაბოვ დამიხატა, აქ ჩემთან იყო ჩამოსული მაშინ თბილისში. იქვე მომიხატა, იმისი რა ქვია, თავისი ჩემი ფუნჯით უბრალოდ და ძალიან გამწარდი, იმიტომ რომ ამ ჩემ ფუნჯს არასდროს არავის არ აცლებდი და საუკითხავად აიღო. თქვით რომ თემური თქვენი მეგობარი იყო და სავსე იყავით, ხო? მასთან ერთად მის გარეშე როგორია თქვენი ყოველდღიურობა დღეს? მის გარეშე ვეჩვევი რა, უფრო სწორად ვთქვათ. ერთი რამდენი წელი, ერთი 4 წელია მეტი კი არ გასულა, 4 წელზე მეტი არ გასულა. და მიხვდი რომ თქო ჩემი თავი შემოუკრი ბეგარშემო, ანუ ვიყავი სულ დაშლილი. და ნუ ვცდილობ რა ავაწყო საკუთარი თავი. და ვიყავი ერთი მთლიანი, ისე ვთქვათ რა. მასთან ერთად ვიყავი ორი ადამიანი ხა, ერთი ვარ და მინდა რომ ეს ერთი ვიყო რა. ერთადერთი ადამიანი ყო, ერთადერთი, ვისაც აბსოლუტურად ყველაფერს ვეუბნებოდი, უყვებოდი ყველაფერს, არაფერი დამალული მისგან არ მქონდა. ისედაც სხვასაც არ ეტყოდი, თქვა დედ შევდაძებთ ან უახლოსი არიან ჩემთვის. დედ ჩემს არ ეტყოდი. ის თემურს აბსოლუტურად ყველაფერს მოყოლა შემეძლო, რომ ვიყვებოდი ხოლმე რაღაცა საიდუმლოდ ვეუბნებოდი, რომ კი საიდუმლოდ მაგრამ თემურს ვეტყვი ყველაფერს. ანუ ყველა მიწოდა, რაც მე ვიცი, ის თემურმაც იცოდა რა. 6 წლის ასაკში პირველი გამოფენის ემოციაზე რომ საუბრობდით. აი დღეს ამ ასაკში როდესაც აკეთებთ გამოფენას, აი ეს ემოციები შეიცვალა? რა თქმა უნდა, ხა ბავშვის ემოცია ცოტა სხვა იქნებოდა, მაგრამ აი ეს ხალხი რომ მოდის, რომ აფასებს, აი დღეს როგორია თქვენი ემოცია? დღესაც რა თქმა უნდა ძალიან ნერვულობ ყოველთვის, იმიტომ რომ დღეს ახლა ჩემი პასუხისგებლობა არის. მაშინ ბედნიერი, აი მაშინ ბედნიერი ვიყავი ნამდვილად შეიძლება ითქვას რატომ? იმიტომ რომ ჩემი პასუხისგებლობა არის. მე უბრალოდ დავხატე და გამოფინეს. ჩემ ამ შემშობლები, ჩემ შობლებს თქვა იგივე თენგიზი, ის ავთო, კიდე ქვეყნის ადამიანები იყვნენ გარშემო, ვინც ამას აკეთებდნენ და მე უბრალოდ ვიყავი ასე ვთქვათ მაყურებელივით და დამსწრესავით და კარგად ვცნობდი. და გიხაროდათ როგორც ხალხს რამდენი ხალხი მოდიოდა და ხო ჩემი მეგობრები ქვიშხეთის მწერალთა სახლი, გაგრის მწერალთა სახლი, ქვეყნის ხალხი იყო ჩამოსული და მემიც ბავშვობაში მემიც ვიყავი და ყველა ახლობელი იქ იყო მოსული და ბავშვების დიდების და ბედნიერი ვიყავი. დღევანდელ დღეს ჩემი პასუხისგებლობა არის ხოლმე ძალიან ბევრი. და როცა დიდი პასუხისგებლობა გაკისრია, თქვა იგივე, იგივე ან გალერეა, სამი გალერეა მქონდა გახსნილი, ახლა არც ერთი აღარა, მაგრამ ამ წუთში გახსნილი, მაგრამ ხანბა ერთი ბათუმში იყო, ერთი თბილისში იყო, მეორე თბილისში იყო დაიკეტა ყველანი, ხო? და სუმუდმოდ პასუხისგებლობაა შენი, რომ ისე გააკეთდეს, როგორც საჭიროა, ისე გამოვიდეს, როგორც საჭიროა. გამოფენა ნახატები იყოს, წარმოდგენილი ჩარჩოები იყოს კარგი, ადამიანები რომ მოვა, თქვა და ყურადღება მიაქციო, არავინ არ გამოგჩეს ყურადღების გარეშე, იმიტომ რომ უკვე დიდი ხარ, უკვე შენი პასუხი. ამიტომ ძალიან დამღლელი არის ეს უკვე. ბედნიერების მომენტიც არის, რა თქმა უნდა, შიგადაში წუთები რაღაცა, როცა ხედავ რომ ვიღაცას შენი დამუშევრები რაც შენ ძალიან გიყვარს და შენ ძალიან დაიხარჯე, ის იმისთვისაც მნიშვნელოვანია და ის იმისთვისაც იმას ხედავს, რაც თქვა შენ ჩადე. ან დაახლოებით იმას ხედავს, რაც შენ ჩადე და ანუ ყველა არ გიწვალი, ანუ ვიღაცა შენს ტალღაზე ზის, ვიღაც ადამიანი დედამიწაზე შენს ტალღაზე ზის და იმისთვისაც ის არის კარგი და მნიშვნელოვანია ის ნახატი, როგორც შენთვის.
ეს რაღაც ბედნიერება რა თქმა უნდა, აი წუთებია ეს ყველაფერი. დარჩენში ყველაფერი სანერვულოა ძალიან ბევრი. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და დარწმუნებული ვარ, რომ წინ კიდევ ბევრი საინტერესო გამოფენა გველის. დიდი მადლობა საინტერესო კითხვებისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება იყო თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა. მადლობა.